მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate დაგიმული ახალი ვიდეოთი. დღეს მე უნდა შემოგთავაზოთ Clash Royale და ასევე მინდა გითხრათ რომ questებში აომივიდა მეგობრებო Super Magical Chest-ი და მალე გავაკეთებ ამ chest-ის opening-საც და სხვა chest-ებისაც. Тут დღევანდელი თემა რასაც შეეხება ეს არის Royal Ghost-ი, რომელიც არის ახალი legendary card-ი და როგორც ვთქვით არის ძალიან საინტერესო card-ი. აომივიდა shop-ში და მოდით ვიყიდოთ მეგობრებო 1 2 და 3 ნაკიდია ჩვენი Royal Ghost-ი, რომელიც როგორც უკვე გითხარით არის ძალიან საკაიფო legendary card-ი. მოდით ჩავსვათ ეს Royal Ghost-ი Ice Spirit-ის ნაცვლად და გავაკეთოთ რამოდენიმე შეტევა. Ну, მეგობრებო, მასაც გეტყვით რომ თუგინდათ რომ მალე გამოვიდეს ახალი ვიდეო, გთხოვთ რომ დაალაიკოთ და აიყვანოთ 1000 ლაიქზე, იმიტომ რომ რაღაც პასიურობთ ამ ბოლო დროს. რაც მალეო 1000 ლაიქზე ეს ვიდეო, მით მალე გამოვა შემდეგი ვიდეო და როგორც ხედავთ, ვარ უკვე ახალ გარემოში, იმიტომ რომ ჩამოვედი თბილისში და თბილისში ვიღებ. Ну, ეხა ვაკეთებთ 2-2-ზე შეტევას და ხო, იმედია დაალაიკებთ და აიყვანთ მალე 1000 ლაიქზე და რა თქმა უნდა გამოვა მალე ახალი ვიდეოც. Ну, მოდით გავუშვათ Royal Ghost-ი, ჩვენი ახალი legendary card-ი და აქ რაკნა, გაქრა, გაჭედა, მეგობრებო, სამწუხაროდ გაჭედა და ეხა წავიდა. Ну, არაუშავს, არაუშავს, აქ დავზაპოთ და ნახეთ ზაპიც ცუდად დაესვა, არაუშავს მეგობრებო, აქ მოდით Inferno Tower-ი დავსვათ და ამ შემთხვევაში თუ ეცადოთ რომ მოიგერიოთ ეს შეტევა, აქ რა თქმა უნდა Valkyrie და აქ Fireball-ი კაი იყო, ვარცის ეკაი, იმიტომ რომ არ მოხვდა აქ Witch-ს, მაგრამ არაუშავს აქ მოიგერიეთ შეტევა, აქ რა თქმა უნდა Electro Wizard-ია საჭირო და შვენიერია ძალიან კარგი, არც თუ ისე დიდი დიმეიჯი მოგვაყენეს Tower-ზე. ამ შემთხვევაში Electro Wizard-მა დაარტყა Kenos და აქ მოგიკრეს პრინცესა. არაუშავს მეგობრებო, უნდა მოიგოთ ეს თამაში. ამის შემდეგ კიდე გავაკეთებ ერთ შეტევას, რა თქმა უნდა, 1-1-ზე ოღონდ ეს იქნება 1-1-ზე შეტევა და მოდით აქ უკვე დავზაპოთ კი არა Royal Giant-ი და აქ დასვა უკვე სკელეტონების არმია. აქ ბანდიტმა მოიგერია სპირითები და უკვე ბანდიტი ნახეთ დაარტყავს კიდე, რა თქმა უნდა, დაარტყამ შვენიერია, ძალიან კარგი, აქ მოდით დავზაპოთ და ძალიან კარგი, საკმაოდ დიდი დიმეიჯი მივაყენეთ მოწინააღმდეგეს Towers, რაც საკმაოდ კაია. მოდი შემიდა მოგიხადოთ რომ არ მაქვს მიკროფონი ამჯერად ჩამოტანილი თბილისში და მიწევს ტელეფონის მიკროფონის გამოყენება და არც არ ამგონია და რა გააკეთა აქ, რა გააკეთა აქ, რა გააკეთა, არ ვიცი, რაღაც ძალიან დიდი სისულელი გააკეთა ჩვენი ანმა. Hograider-ი დასვა სკელეტონის ბომბზე და თითქმის მოკლა Hograider-ი. არ ვიცი რატო გააკეთა ეს, მეგონა რომ დააცდიდა აფეთქებას, ვაკვირდებოდი რომ სვავდა Hograider-ს, მაგრამ მეგონა რომ დააცდიდა აქ Fireball-ი ვესროლოთ და მეორე Fireball-იც ესროლა, რაღაც საჭირო იყო აქ, ნამდვილად აღარ იყო მეორე საჭირო. მეორედ საჭირო Fireball-ი, ნუ საკმაოდ არასასიამოვნო თანაგუნდელი აღმოჩნდა. არაუშავს მეგობრებო, ეცდებით რომ ეს თამაში მაინც მოიგოთ. ხო, ეს არის ცუდი რომ 2-2-ზე როცა თამაშობ, შეიძლება ისეთი მოწინააღმდეგე კი არა, ისეთი თანაგუნდელი შეგხვდეს რომ რაღაც გაგამწაროს და ისეთი რაღაცები გააკეთოს. არსებობენ ისეთებიც რომლებიც შემოდიან და უბრალოდ აღარ თამაშობენ. და რაც საკმაოდ გამაღიზიანებელია და მერწმუნებით, იმიტომ რომ გინდა რომ მოიგო თამაში, უტევ გამწარებული ხარ და შენი მოწინააღმდეგე კი არა, შენიანი აღარ თამაშობს, რაც სამწუხაროდ ძალიან ცუდია და დიდი ბევრ შემთხვევაში ასე ხდება ხოლმე. ამ შემთხვევაში უნდა მოიგერიოთ მარცხენა მხარეს წამოსული შეტევა და აქ Fireball-ი ესროლა, შვენიერი აქ Valkyrie-ა დავსვათ და წესით უნდა მოიგოთ ეს თამაში, იმიტომ რომ 214-ზე აქ დატოვებული ეს Saltower-ზე და Fireball-ი და მოგებულია ეს თამაში მეგობრებო. შვენიერია, ძალიან კარგი პირველი შეტევა, კი არა, პირველი თამაში მოიგეთ მეგობრებო. მეგობრებო, მეგობრებო, მეგობრებო და ეხლა გავაკეთოთ ერთ-ერთ შეტევა, იმედია ამასაც მოიგებთ და კაი ვიდეო გამოაბოდიშით, რომ ვერ ვაკეთებ უფრო დიდ ვიდეოს, იმიტომ რომ არ მაქვს შესაძლებლობა ამის და დროც. ეხაც მოვედი უნივერსიტეტიდან და დავჯექი და ვაკეთებ ვიდეოს. მოდი აქ Royal Ghost-ი დავსვათ, Giant-ი რაღა იყო და ვნახოთ რას იზავს იგი. საკმაოდ კარგი ლეგენდარია, იმიტომ რომ ღირს, სულ თუ არაფერი ღირს, სამი ელექსირი, რაც საკმაოდ ცოტაა დამერწმუნებით და ასევე მას შეუძლია გაქრობა, რაც საკმაოდ კარგია, იმიტომ რომ როდესაც მიდის Tower-ამდე, მას არაფერი არ ხდება, ასე რომ ვთქვათ, სანამ არ გამოჩდება, რაც მას პრივილეგიას აძლევს და როდესაც მივა Tower-ზე, უფრო დიდი ბევრი სიცოცხლე ექნება და უფრო დიდ დიმეიჯს აკეთებს. ასევე ისიც უნდა ვთქვათ, რომ როდესაც ურტყავს Tower-ს, არც თუ ისე ცოტა დიმეიჯს აკეთებს, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრს აკლებს დამერწმუნებით და ასევე შეუძლია მაგალითად აი სკელეტონებს რო დაუსვა, ბევრს ერთად კლავს, რაც კიდევ ვიტყვი რომ პლუსია ამ კარდისთვის. ძალიან კარგია, უმეწონა და
ვეცდები რომ დავამოყავოთ და ვეცდები რომ ჩემი მთავარი დეკის უცვლელი კარდი გახდეს. აქ უკვე არც თუ ისე კარგად მიგვდის საქმე, მაგრამ ვეცდები რომ ეს თავში შემოატრიალო და მოვიგო. Ну а квалькерия დავსვათ და წესით ჰოგრაიდერი საკმაოდ ბევრს დაკრებს და ნახეთ ახლა ბანდიტი რა სიზავს და გაძურა მეგობრებო, გაძურა თაუერ შუაში. Ну მას შეუძლია რაღაც სასწაულები, ხო ამბობა, იქ ბევრ ვიდეოში ამბობ და ბევრ ვიდეოში ამტკიცებს ბანდიტი რომ მას შეუძლია სასწაული რაღაცები და ნახეთ ახლა კიდე დაარტყავს. ძალიან მაგარია, მაგიტო იყიდე კიდე ეს ბანდიტი და სულ ერთი გადამჭა და იქნება ჩემი პირველი ლეჯენდარი, რომელიც გადავიყვან მე3 ლეველზე და რა თქმა უნდა გავაკეთებ ამაზე ვიდეოსაც. აქ მიდიან ჩვენი ელიტ ბარბარიანები თაუერამდე, მიაღწიეს მშვენიერია და აქ ასევე როიალ გოსტიც მიდის და ასევე უნდა ითქვას რომ როიალ გოსტს მეგონა რომ როდესაც გამქრალი არაფერი დიმეიჯს ვერ მია, არაფერი ვერ მიაყენებ და აი მაგალითად ფაიერბოლი რომ ესროლო გამქრალზე აკდება სიცოცხლე, რაც არ მეგონა, მაგრამ ასე აღმოჩნდა. Ну, არც თუ ისე დიდი მინუსია, მაგრამ უკეთესე იქნებოდა ასე რომ ყოფილიყო, მაგრამ ამ შემთხვევაში უფრო ბევრი ელექსირი ეღირებოდა და მშვენიერია, ასე ფიქრობ, რომ სამი ელექსირი ამისთვის საკმაოდ კარგია და დამერწმუნებით, რომ ალბათ თქვენც ასე ფიქრობთ, რომ ძალიან კარგი ლეჯენდარია, იმიტომ რომ ამ ბოლო დროს ძალიან ბევრი YouTuber-მა გადაიღო მასზე და ძალიან ბევრს უნდა მისი ამოსვლა. ამ შემთხვევაში საკმაოდ ცოტა გვაქვს დარჩენილი ჩვენს თავარ თაუერზე და შეიძლება აგვიღოს კიდეს ჩვენი ცალი თაუერი აქ, რა თქმა უნდა, ინფერნო თაუერი და ვსვათ და უკან შევატრიალოთ ჩვენი ჰოგრაიდერი და აქ ელექტრო ვიზარდია საჭირო და კიდე დაგვაკლეს. მოდით აქ ბანდიტი გავაყოლოთ, კი ბანდიტი დავსვათ და აქ აგვიღოთ ცალი თაუერი და ამ შემთხვევაში უნდა გადავიდეთ შეტევაზე და ავიღოთ მეორე თაუერი, თორე ცუდად იქნება ჩვენი საქმე და რა თქმა უნდა ავიღებთ. კი აქ როიალ გოსტიც დავსვათ და მშვენიერია უნდა ავიღოთ წესით ეს მეორე თაუერიც და მოგებული იქნება ეს შეტევა. აქ ფაიერბოლიც ესროლოთ და მშვენიერია, ძალიან კარგი მეგობრებო, მოიგეთ ეს შეტევაც. მადლობა ყურებისთვის და ლაიქეთ ვიდეო, რაც მალე აუ 1000 ლაიქსზე კიდევ მეორებ, მალე გამოვა შემდეგი ვიდეო და გათამაშების ვიდეოს ელოდეთ ამ თვის ბოლოს. ალბათ თქვენიცით, მოდით ეს უცმათ გავხსნათ ეს ჩესთი, ბევრი არაფერი არ მოგცულია, ალბათ თქვენიცით და მომავალ შეხვედრამდე.